USAID-ის და ISET-ის თანამშრომლობით ახალი პროგრამული აპლიკაცია შეიქმნა. ინოვაციური პროექტი რეფორმეტრი საქართველოს მოქალაქეებს შესაძლებლობას მისცემს თვალი ადევნონ რეფორმების განხორციელების პროცესს. თითოეული რეფორმა, რომელსაც სახელმწიფო გაატარებს, წელიწადში ორჯერ სპეციალური საბჭოს მიერ შეფასდება. პროექტის მთავარი მიზანია რეფორმების პროგრესის ანალიზი და საჯარო და კერძო სექტორებს შორის დიალოგისა და დებატების შესაძლებლობა. ამ ხნის მანძილზე სამი რეფორმის შეფასება მოხდა. ამ შეფასებების შედეგები აისახება ელექტრონულ პლატფორმაზე. აღნიშნული რეფორმები არის მცირე ბიზნესის განვითარების რეფორმა, სოფლის მეურნეობის პოლიტიკის რეფორმა და კაპიტალის ბაზრის განვითარების რეფორმა. Creating the platform was პლატფორმის შექმნა მარტივი არ იყო, ჩვენ დაახლოებით ერთი წელი ვმუშაობდით და ბევრი ადამიანი ჩავრთეთ. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, რადგან დაგვეხმარება ობიექტურად შევაფასოთ სახელმწიფოს მიერ გატარებული რეფორმები. ეს პროექტი საკმაოდ წარმატებული უნდა იქნეს, იმიტომ რომ იგი ყოველ მუდმივ დაკვირვებას აწარმოებს იმ რეფორმებზე, რომელსაც ხელისუფლება აკეთებს. ყოველ 6 თვეში განახლდება მონაცემები ვფიქრობ, რომ საკმაოდ უხერხულობას შეუქმნის ეს მთავრობას, თუკი იგი ზედმეტად გადაჭარბებით შეაფასებს იმას, რაც 6 თვის მერე აღმოჩნდება, რომ ისე არ არის.